Медиация из Дребио, 2018 წელს, მეკანიზმები და მართლმსაჯულების რეფორმის ხელშეწყობა. Юстиции сумарлеси сабчо, ძალიან дид მნიშვნელობას ანიჭებს медиациас, და მის популяризациас, ჩვენ медиации сакоммуникацио стратегияц მოვიწონეთ, ცოტახნის წინ, და ასევე არის თბილისის გარდა გორის და რუსთავის медиациის ცენტრების განვითარებისკენ მიმართული ძალისხმევა. Ეს ინსტიტუტი, როგორც გითხარით, ახლა ვითარდება, ახლა იკიდებს ფეხს ჩვენ ველოდებით медиациის შესახებ საკანონმდებლო რეგულაციებსაც, ასევე რომლის შემდეგაც ვიმედოვნებთ, რომ ბევრად უფრო წარმატებით იმუშავებს медиациის ინსტიტუტი. Საზოგადოება მას არის ის მისი დადებით, ბოლომდე არ არის გათვითცნობიერებული, რა დადებითი მომენტები აქვს ამ медиациას. Რა საკვირველია მიმართავენ, მიმართვის პროცენტულად ახლა ავიღოთ, შეიძლება ჯერჯერობით ეს არ არის ის მაღალი პროცენტი, ზოგჯერაც ვერ აღწევენ შედეგს, მაგრამ თვითონ მიმართვა, სასამართლომდე მიმართვა, მაინც დადებითად მოქმედებს იმ თვალსაზრისით, ისინი უკვე გარკვეული არიან თავიანთ დავის პრობლემატიკაში და სასამართლოზე უფრო მომზადებულებიც მოდიან. Ძალიან გვიხარია, რომ медиациის 100-ზე მეტი საერთაშორისო პროფესიონალი სხვადასხვა ქვეყნიდან შეიკრიბნენ საქართველოს медиациის საკითხებზე სასაუბროდ. Ჩვენ გსურს, რომ медиация საქართველოს მართლმსაჯულების სისტემის განუყოფელი ნაწილი გახდეს, რადგან ის მოქალაქეებს საშუალებას აძლევს სწრაფად და იაფად მოაგვარონ დავები.